Sakme romelic epsi celia mimdinareobs procesi egret zodebul pijakebis epizods daetmo Mihail Saakashvilma tavad upasuha im braldebebs romelsats prokuratura uqenebs. Sasamartlos xdomaze prokurorebi im sakmeebsats axsenebnen romelsats Saakashvilis cinaagmdeg aranairi brali ar aris tsardgenili aman kidev upro gaamqara mosazreba prokuraturis politikuri mikerzoebulobis shesakheb. Masamartlos samartlo braldebs rogoc pijakebis kruts. Imi s-a disrupt, dar s-a pus la procedură de galerie. Imi s-a disrupt, ce mi-a fost mi s-a pus la medală, un mare izolezeu, pe el s-a dat video de la Mincea Mondiu, dar avea dat pe drept. Imi doresc să-i fac toate pesistite, dar nu se distruge ca o devară. De asemenea, nu se via. Am situat daitul Mihail Saakashvilma imisexnarom 9 milioane lari romlis gaplankvashits masadanashaulebn sinamduleshi sabchota tsarsulis mkone kveqnis ganvitarebas moakhmara. Dghes misgan pirvelad gavigetrom rom Tailandis peshenebelur kurortze dakharjuli puli ara pupuneba iqo, aramed Putinis mier mosqiduli juja sakhmtsipoebis premierebtan mosalaparakeblad dashjorda. Es iqo zalyan rtuli periodi, rodesats chamodel utsebi, chamodel pulis. Da, evident, naundan, nimina, vrafia, vanuatudan, da, se știe că așa. Da, am revenit să fim consultați, să fim sigur. Și când am luat ce, Thailand, Charlman, Vestalfi, pasiani s-a ciuprit, vreau să fie, Zalian, Jupasi, pasiani s-a ciuprit, va ciupe Peterus. Că mi am nimina, mi-am văzut, mi-am văzut, mi-am văzut. Este cu Sakartvelos, sakhmelnikos puli, im sarvisrom, aghmotarko, legitimatsia, abkhazetis da sakhmelnikos okupatsiis. Saakashvilma kidev erti khmauriani, magram kveqnistvis gadamtsqvet momentshi gatseuli tankhebis istoria gagvando, romelsats prokuratura dghemde prezidentis pirad akhirebat da pupunebaze dakharjul pulad miichnevs. 2008 წელს როცა ინფამალია ჩოქტი მერანოში სწორი გასართო პროცედურაზე დაუყარა გასულ წამყარა მინე ინფანტა ჩავსვარდა ინფამა რა გავიკეთა უფრო სამაჩემდე პროტესტერ შეგომში მოყვა ერთი წამი ვარ დაჭერებული არ ჩვენი ნატო მხარეები ეს მომარაგება არ ჩვენი ეროვნულ ბანკის მომარაგება და ასევე დიახ ჩოქტი სპარ ევროპი მეორე მერანი ინფამალია როდესაც მესამე პრეზიდენტი ხსნიდა, რამდენად აბსურდულია ის, რასაც შოთაძის უწყება 6 წელი ამტკიცებს, პროკურორები მის შეჩერებას ისევ ნაცადი მეთოდით ცდილობდნენ. საზოგადოებას მიუთითებდნენ, რომ მან ბიუჯეტის ფული პიჯაკებზე, ბოტოქსებზე და შვილის განათლებაზე დახარჯა, რაზეც პრეზიდენტს საკუთარი არგუმენტები ჰქონდა. Ყველა დროის საუკეთესო კურსდამთავრებული შეგიძლიათ გადაამოწმოთ ამერიკული აკადემიის არქივებში ასი თუ რამდენსაც იძახიან. მეგობრებო, 2013 წელს 5 მილიონი გადაურიცხა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან, თუ აქვს ციფრი ასეთ იყო პლუს მინუს, ქართველი სტუდენტების უცხოეთში გასაშვებ. 6 მილიონ 300. ყველა რამდენი გადაიცხა? Ბიუჯეტი და დახარჯა. ყველა რამდენი გადაიცხა? Europa s-a făcut parte din Europa, dar imi amintesc Belgia și teritoriul Angelo de Hardin, Germania și opția vizitei Merkel ca șef de drag, New Tennis Conferenția, a ta, face și am scris la milion și am ajuns milion de fețe. Prost s-a capturat președintele, ce-a luat amintit președintele și ce-a făcut. Procurorul Sarsis Moitona Trudesat Mihail Saakashvilma mat competenția da uțuna. Miutita ușualu uprosis Irakli Shotadzis Konebaze. Uțgăbis opil hemtonel parțala de zemă parul milionă bzeda mteli sistemi șețulis a uțilă băbaze mianișna. Și urăciu pas mever milionă. Saakashvilma ta sit pa corupții scene pas mever milionă. Moitune schra sau schra copilii garantare procurorul data de biugelis pulis ori milionă. Este la domnul țarii cu planul. Rame mai întâi să-l așeze, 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 să-l așeze
Mihail Saakashvili situa 6 ჯერ შეაწყო ინეს განსაკუთრებით აქტიურობდნენ მაშინ როდესაც მესამე პრეზიდენტი ქართული ოცნების პოლიტიკაზე ლაპარაკობდა. Არადა პირველი პოლიტიკური განაცხადის ავტორები სწორედ თავად პროკურორები გახდნენ. Სხდომაზე რამდენიმე საათით ადრე ერთ-ერთი არხის ეთაში პიჯაკების საქმე და 7 ნოემბრის საქმე საზოგადოების ინფორმირების მოტივით ერთმანეთს დაუკავშირეს. ადვოკატებმა სწორედ ამიტომ მათი აცილება მოითხოვეს. Ქეთი ჩაჩუა, გიორგი მუჯირი და არჩილ ტყეშელაშვილი სასამართლოში იმ გაწყობით შევიდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილისთვის პოლიტიკური განცხადების გაკეთების საშუალება არ უნდა მიეცათ. Ამაზე იშუა მდგომლეს მოსამართლესთანაც, თუმცა ბადრი კოჭლომაძეშვილისგან უარი მიიღეს. Გახმაურებული საქმეების პროკურორებს უკვე ტრადიციად ექცათ ის, რომ ისინი პროცესის დასრულების შემდეგ მედიასთან არ ჩერდებიან და შეფასებებს არ აკეთებენ და განმარტებებს. დღესაც სწორედ ასე მოიქცნენ მათ მედია. მოგვიანებით დაიბარეს მათთვის კომფორტულ გარემოში თბილისის პროკურატურაში და იქ გააკეთეს ვრცელი შეფასება და კიდევ ერთხელ ჯიუტად გაიმეორეს ის, რომ დღეს მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი სიტყვით იმ წარდგენილ ბრალდებების ფაქტობრივად აღიარება მოახდინა. ჩვენ მოისმინეთ ბრალდებულ მიხეილ სააკაშვილის აღიარება, რომ იმ სპა პროცედურებს თუ ფუფუნების საგნებს ნამდვილად თვითონ მოიხმარდა, შვილის სწავლის საფასურის დაფინანსებაც სწორედ მისი გადაწყვეტილი იყო. ჩვენ მოვისმინეთ უამრავი ტყუილი ტაილანდში დასვენება, სადაც ერთი სასტუმროს ნომერი ორი დღის განმავლობაში დაჯდა 60,000 ლარი, თითქოს და ემსახურებოდა რაიმე სახელმწიფო ინტერესს. რეალურად ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი განკარგულება, რომელსაც თავად მიხეილ სააკაშვილი აწერს ხელს, სადაც მითითებული არის, რომ უნდა გადახდილიყო ბრალდებულის მიხეილ სააკაშვილის VIP მომსახურება. Ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში 27 დეკემბერს გაგრძელდება, როგორც ცნობილია ადვოკატებმა მოითხოვეს ანზორ ჩუბინიძის გამოკითხვა.